კუჭმაჭი თუ კირკაჟი. ლობიოს კუჭმაჭი. დღეს ჩვენ მოვამზადებთ კირკაჟს. ეს არის ჩემი ბავშვობის კიდევ ერთ-ერთი უსაყვარლესი კერძი, რომელიც ძალიან მარტივად მზადდება. და ძალიან გემრიელი. ხარშავთ ლობიოს. ეს არის მინდვრის ლობიო. ესე იგი ხარშავთ ზოგს შეიძლება 1 საათი დაჭირდეს, ზოგს 2 საათი. ვამოწმებთ, რომ იყოს რბილი, მაგრამ არ იფლაშებოდეს. ეს არის ხარშავთ იქამდე სანამ მოიხარშება, მოკლედ. კინძი სოფლის ზეთი, კახური ზეთი ამ შემთხვევაში და კარგი სახლის ღვინის ძმა. პატარა ხახვი. ნუ არც ისე პატარა, და ხახვი. ასევე შეგვიძლია ჩავამატოთ პილპილი ან სხვა სუნელი, მაგრამ მე მიყვარს ორიგინალური გემო, მხოლოდ ამ ინგრედიენტების. ავიღოთ და კარგად დავაცალკევოთ ხახვი, რომ მარსად არ იყოს დარჩენილი შეწებილი, ესე ვთქვათ. ჩავმალოთ ხახვი. ამ შემთხვევაში აქ გვაქვს ლობიოს სადღაც 600 გრამი. 500-600 გრამი. ყველანაირი სანელებელი და რასაც ვუმატებთ, ყველაფერს ვუმატებთ გემოთი. ვის როგორ მოსწონთ. დავასხათ ზეთი ცოტა ჯერჯერობით, რომ დავიწყოთ მორევა. გირჩევთ, რომ შეინახოთ ცოტა ლობიოს წვენი. ვინაიდან ზოგს უყვარს უფრო მშრალი კირკაჟი, მე მიყვარს უფრო როცა წვენშია, ცოტა. მეორე არის. დავამატოთ ჩემი გემოვნებით. მარილი გემოვნებით და ძმარი. ესეც გემოვნებით. მე კირკაჟი მზად არის, სასურველია ახლა 9 საათი. ვაცადოთ. რომ კარგად გაჯდეს გემოები. მაგრამ მე არ ვაცდი. Fantastico. Wow. Bauschebom.